ყოველდღე 18 საათზე. შეხვედრა მთავრობის ადმინისტრაციაში მალხაზ მაჩალიკაშვილის შემდეგ პრემიერი ზაზა სარალიძეს ხვდება. როდემდე გაგრძელდება მეტროს მემანქანეების გაფიცვა და შიმშილობა, თბილისში ყველა მეტროსადგური დაკეტილია. ტოჩინოშინის სამშობლოში დაბრუნდა, როგორია ქართველი სუმოისტის სამომავლო გეგმები. მოგესალმებით, დღის მთავარი მიმდინარე ახალი ამბებით ეთერშია მოამბე 18 საათზე. შეხვედრა მთავრობის პირველ პირებთან ზაზა სარალიძე ადვოკატთან ერთად საქართველოს პრემიერ-მინისტრსა და ვიცე-პრემიერ შინაგან საქმეთა მინისტრს ხვდება. შეხვედრა პოლიტიკოსების გარეშე მთავრობის ადმინისტრაციაში უკვე თითქმის 1 საათია მიმდინარეობს. მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერი და შინაგან საქმეთა მინისტრი მანამდე მალხაზ მაჩალიკაშვილსაც შეხვდნენ. შეხვედრა ცალკე გაიმართა. ადვოკატის განცხადებით, გიორგი კვირიკაშვილი ინფორმირებული იყო თემირლან მაჩალიკაშვილის საქმის დეტალების შესახებ. მან პირობა დადო, რომ პირად კონტროლზე აიყვანს თემირლან მაჩალიკაშვილის საქმეს და რეაგირება ამ საქმეზე იქნება გონივრულ ვადებში. ჩვენ დეტალურად კიდევ ერთხელ გავიარეთ ყველა ის დეტალი, რომელიც აქტუალურია, მოხდა აქცენტირება იმ მინუსებზე, იმ პრობლემურ ნაწილზე, რომელიც ეხება თემირლან მაჩალიკაშვილის გარდაცვალების ფაქტს და აგრეთვე მის უდანაშაულოდ ცნობას და პრემიერ-მინისტრის პასუხი, იგი გვისმენდა ამ ყველაფერზე, დეტალურად კიდევ ერთხელ მოინიშნა. აშკარა იყო, რომ მან იცოდა ამ საქმის შესახებ გარკვეული დეტალები და მოგვცა პირობა, რომ პირად კონტროლს გაუწევს ამ საქმეს, უშუალოდ აწარმოებს ამ საქმის დეტალების კიდევ ერთხელ შესწავლას, აგრეთვე შესაბამის უწყებებთან კომუნიკაციას. და უახლოეს პერიოდში პირობა ძალიან რთულია მისი მხრიდან, რომ იქნება დასჯილი, არ იქნება, რა რეაგირება იქნება, წინასწარ ვერ იქნება ამაზე პასუხი გაცემული, თუმცა ჩვენს მოთხოვნებზე ის, რაც ნამდვილად ადეკვატურია და ის რა დეტალებზეც მე ვისაუბრე, რომელიც ამ საქმის მასალებზე ვიცი დამატებით კიდევ სხვა ბრალდებულებთან დაკავშირებით ვარ წარმომადგენელი, უშუალოდ შეისწავლის კიდევ ერთხელ და მოხდება რეაგირება. მაგან თქვა პირად კონტროლში აიყვანს, გადახედავს. მე ჩემი მოთხოვნები ვუთხარი ჩემს საქმის თაობაზე. თქვენთვის მისაღებია მისი შემოთავაზება? ჯერ არ მინდა მაგ თაობაზე. ჯერჯერობით არ იცით თქვენ აქციებს შეწყვეტ თუ არა? ეს შეხვედრა არ იყო საკმარისი ამ პასუხის გასაცემად? ვერ გიპასუხებ მაგაზე. პრემიერმა არსებითად მოისმინა ყველა ის კრიტიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს გამოძიების მიმართ, ჩატარებული სპეცოპერაციის მიმართ, რომელიც გვაქვს სახელმწიფო პოლიტიკასთან დაკავშირებით პანკისში და ხელისუფლების მხრიდან მივიღეთ, პრემიერ-მინისტრის მხრიდან მივიღეთ დაპირება, პირველი, რომ ის საკუთარ კონტროლზე და ზედამხედველობის ქვეშ აიყვანს ამ საქმის გამოძიებას და შეეცდება ის კრიტიკა და ხარვეზები, რომელიც გამოძიებაში ჩანს, გაიაროს შესაბამის საგამოძიებო ორგანოებთან და მეორეს მხრივ ჩვენ მივიღეთ დაპირება, რომ პანკისის ხეობაში ხელისუფლების პოლიტიკა უფრო ჰუმანური, სოციალური გახდება და ამ კუთხით მათ შორის ხეობასთან გაჩენილი ნდობის პრობლემას ხელისუფლება შეეცდება, რომ მოაგვაროს. მაშასე მთავრობის ადმინისტრაციაში ზაზა სარალიძე პრემიერ-მინისტრსა და შინაგან საქმეთა მინისტრ ადვოკატებთან ერთად ხვდება. შეხვედრა უკვე თითქმის 1 საათია გრძელდება. შეხვედრის დაწყებამდე ზაზა სარალიძე ჩვენი კორესპონდენტი შორენა ხვიჩია ესაუბრა, მას პირდაპირ ეთერში სწორედ მთავრობის ადმინისტრაციიდან ვრთავთ. შორენა, გისმენთ.
მას შემდეგ რაც მალხაზ მაჩალიკაშვილთან და მის უფლებადამცველებთან შედგა შეხვედრა და დასრულდა, დაიწყო ზაზა სარალიძესთან შეხვედრა. ბუნებრივია ამ შეხვედრას როგორც წინა შეხვედრას ესწრება ნინო ლომჯარია, თავის მხრივ პრემიერ-მინისტრი, ასევე შინაგან საქმეთა მინისტრი მალხაზ მაჩალიკაშვილისთან შეხვედრის შემდეგ უშუალოდ ერთად შევიდნენ ისინი კანცელარიის ამ შენობაში. ახლა ველოდებით რომ რამდენიმე წუთში უკვე უნდა დასრულდეს. 1 საათზე მეტი ხანია რაც მიმდინარეობს ზაზა სარალიძესთან შეხვედრა და ველოდებით რა გადაწყვეტილებას მიიღებს ზაზა სარალიძე ამ შეხვედრის შემდეგ. დილიდან ველოდებოდით ჩვენ ამ შეხვედრას 2 საათზე იყო დაანონსებული, თუმცა გადაიდო იმის გამო რომ აქ მასთან ერთად მოსული იყვნენ პოლიტიკური პარტიის წევრები და ამბობდნენ რომ ისინიც უნდა შესულიყვნენ პრემიერთან, როდესაც პრემიერს წინასწარ ჰქონდა გაცხადებული რომ არაპირებდა პოლიტიკურ პარტიების წარმომადგენლებთან შეხვედრას და მას წინასწორ ჰქონდა გაცხადებული რომ ერთადერთი ვისთან ერთადაც შესაძლოა შეხვედროდა დაზარალებულებს ესენი იქნებოდნენ მისი უფლებადამცველები და სახალხო დამცველის დილიდან მოვიდა და საბოლოოდ შუა დღისთვის მოხერხდა ის რომ მალხაზ მაჩალიკაშვილთან ზაზა სარალიძესთან და მის მათ უფლებადამცველებთან ერთად ნინო ლომჯარია შევიდა შენობაში და ამ დრომდე მიმდინარეობს ზაზა სარალიძესთან შეხვედრა. მადლობა შორინა ხვიჩი აგვერთვებოდა მთავრობის ადმინისტრაციიდან პირდაპირ ეთერში უკვე თითქმის 1 საათია ზაზა სარალიძე საქართველოს პრემიერ-მინისტრს ხვდება ამ შეხვედრის დასრულებისთანავე პირველი კომენტარებით კვლავ შორინა ხვიჩიას დაუბრუნდებით ჩვენ მთავრობის ადმინისტრაციაში მანამდე კი რა გავლენა ექნება პრემიერ-მინისტრთან გამართულ შეხვედრას პოლიტიკური პარტიების გეგმებზე ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლები დღეს ლეიბორისტების მთავარ ოფისში შეიკრიბნენ და სამომავლო გეგმებზე მსჯელობენ მანამდე ცნობილი იყო რომ ოპოზიცია მასშტაბური აქციის გამართვას 10 ივნისს გეგმავდა შეიცვალა თუ არა მათი პოზიცია და რა შედეგებით დასრულდა ოპოზიციის თათბირი. ლიკა ალელიშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. ლიკა, გისმენთ. ვასილ, მათი პოზიცია არ შეცვლილა, სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა ლეიბორისტული პარტიის ოფისში, რომელსაც ესწრებოდნენ ის ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, რომლებიც მონაწილეობას იღებენ ზაზა სარალიძის მხარდამჭერ აქციაში, პარლამენტის წინ მიმდინარე საპროტესტო აქციაში. ჩვენ რამდენიმე მათგანს ჯერჯერობით არ დაუტოვებია ლეიბორისტული პარტიის ოფისი. ჩვენ ვესაუბრეთ თავად ლეიბორისტული პარტიის ხელმძღვანელს შალვა ნათელაშვილი ამბობს, რომ კონსულტაციები წარმატებით დასრულდა ოპოზიციური პარტიები შეთანხმდნენ რომ ისინი თანაბრად გადაინაწილებენ პასუხისმგებლობას იმ პოლიტიკურ აქციაზე რომელიც დაანონსებულია კვირას ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი შალვა ნათელაშვილი ამბობს რომ პოლიტიკური პარტიები პოლიტიკურ საპროტესტო აქციას გამართავენ კვირას ისინი ანონსებენ ფართომასშტაბიან პროტესტს რაც შეეხება პარლამენტის წინ მიმდინარე აქციას შალვა ნათელაშვილი ამბობს რომ კვირა დღემდე ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები პარლამენტის წინ კვლავ მივლენ, თუმცა ეს იქნება სოლიდარობა ზაზა სარალიძეს აქციაზე შეერთება, მათი პოლიტიკური აქცია კი, როგორც გითხარით, კვირას გაიმართება. ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. ეს უნდა მოხდეს მშვიდობიანი, ევოლუციური გზით, მაგრამ არც თუ ძალიან გაწელვად პერიოდში. შესაბამისად, პოლიტიკური პარტიების პასუხისმგებლობა აქ არის განუმეორებელი და შეუცვლელი. ეს პასუხისმგებლობა უნდა იყოს კოლექტიური სხვათა შორის და სწორედ აი ამ პროცესებზე მიდის მსჯელობა პრაქტიკულად ყოველდღიურ კონფერენციებზე, რომელიც ტარდება ოფისში, მომდევნო დღეებშიც ასევე იქნება შეხვედრები. დღეს მსჯელობა იყო კვირას დანიშნულ პოლიტიკური მიტინგის ჩატარებასთან დაკავშირებულ ორგანიზაციულ ვიდეო ღონისძიებებს. შეხვედრა კონსულტაციების დასრულებამდე დატოვა ევროპული საქართველოს წევრმა აკაკი ბობოხიძემ, რომელმაც ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, რომ მისი პარტია ელოდება თუ ვინ აიღებს პასუხისმგებლობას იმ პოლიტიკურ მიტინგებზე, რომელსაც ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები გეგმავენ და სწორედ ამის შემდეგ გადაწყვეტს ევროპული საქართველო ის შეუერთდება თუ არა ოპოზიციონერების მიერ დაგეგმილ საპროტესტო აქციას. ჩვენ არაერთხელ განვაცხადეთ, რომ მიტინგის ორგანიზატორები არა ვართ. დღეს აქ შეკრებილია პარტიები, რომლებიდანაც გაირკვევა თუ ვინ იღებს პასუხისმგებლობას მიტინგის ორგანიზატორობაზე და იმის შემდეგ როგორც კი გაირკვევა, რომელი პარტიათა გაერთიანება არის მიტინგის ორგანიზატორები, ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას მასში თანამონაწილეობის შესახებ. თუ ეხლა აქ ისეთი ნაწილი იქნა მიტინგის ორგანიზატორი, რომელიც მიუღებელია ჩვენთვის და სწორედ ის ნაწილი დატოვებს, რომელიც მისაღებია, ну ასეთ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან მნიშვნელოვანია მკეთრად და მკაფიოდ გამოიკეთოს მიტინგის ორგანიზებაზე პასუხისმგებელი პირი.
იმისთვის რომ მე ადამიანებს მოვუწოდო მიტინგში მონაწილეობის მიღებისკენ, მე უნდა ვიცოდე ვის არის პასუხისმგებელი და ვისი პასუხისმგებლობის ქვეშ მომყავს ჩემი თანამებრძოლები. შეუერთდება თუ არა ევროპული საქართველოს კვირას დაგეგმილ პოლიტიკურ საპროტესტო აქციას, ამას ცოტა მოგვიანებით შევიტყობთ და შევატყობინებთ ჩვენს მაყურებელს, რაც შეეხება აქ მყოფ ოპოზიციონერებს, როგორც ისინი ამბობენ, ისინი ლეიბორისტული პარტიის ოფისიდან ახლა სწორედ პარლამენტის შენობის წინ გადაინაცვლებენ. მადლობა, ეს ლიკა ალელიშვილი იყო და პოლიტიკურ პროტესტთან ერთად გრძელდება სოლიდარობა პოლიტიკის გარეშე. თბილისში რუსთაველის გამზირზე პარლამენტთან მიმდინარე აქციას გამიჯნული პირები შეკრებას დღეს საღამოს 19 საათზე კვლავ ვაკის პარკში გეგმავენ. ისინი აცხადებენ, რომ ერთგული რჩებიან ზაზა სარალიძის მოთხოვნების მიმართ, თუმცა ემიჯნებიან პროცესში პოლიტიკოსების ჩართულობას. არასრულწლოვნების მკვლელობის გახმაურებული საქმის გამოძიებაზე სამართლებრივი პროცედურები გრძელდება შინაგან საქმეთა სამინისტროში. გამოძიებლების საქმის მოწმეებს ხელახლა კითხავენ. უწყებაში დღეს რამდენიმე არასრულწლოვანი საკუთარ წარმომადგენელთან ერთად მივიდა. მარიამ სეთურიძე მუშაობს სამინისტროსთან, მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. მარიამ, დატოვა თუ არა უკვე ყველა მოწმემ შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობა? ბაზილ, შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობა დაბარებული მოწმეთა დიდმა ნაწილმა თითქმის ყველამ უკვე დატოვა. 6-ვე მათგანი ამ დროისათვის აღარ იმყოფება შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში, თუმცა გაუთქმელობის ხელწერლიდან გამომდინარე არც მათ და არც მათ თანხმდ პირებს მედიასთან კომენტარი თითქმის არ გაუკეთებიათ და არ უსაუბრიათ. შეძლეს თუ არა მიეწოდებინათ გამოძიებისათვის ისეთი დეტალები, რაც შესაძლოა მნიშვნელოვანი იყოს საგამოძიებო უწყებისთვის, ასევე უპასუხოდ დარჩა კითხვა, რა კითხვები დაისვა თავად საგამოძიებო უწყების მხრიდან. აქ ერთ-ერთი არასრულწლოვანი გამოცხადდა უფლებადამცველთან ერთად, როგორც არასრულწლოვანის ადვოკატმა ჩვენთან საუბარში განმარტა, უკვე აღნიშნული არასრულწლოვანი ერთხელ დაკითხული იყო და შესაბამისად მას გაუჭირდა რაიმე დამატებით დეტალებზე საუბარი, რაც შეეხება კითხვას, რა კონკრეტულად რა საკითხებით დაინტერესდა საგამოძიებო უწყება. ადვოკატმა ამ კითხვას უპასუხა, რომ ამ შემთხვევაში გამოძიება დაინტერესდა იმ მომდევნო დღეებით, მკვლელობის მომდევნო დღეებით და კონკრეტულად როგორ განვითარდა მოვლენები ამ საკითხთან დაკავშირებით. საკითხი რა თქმა უნდა ეხებოდა ხორავას ქუჩაზე განვითარებულ მოვლენებს. უშუალოდ ჩემი დაცვაში ყოფი არ ყოფილა შემსწრე თვითონ ჩხუბის და დანაშაულის მომენტისა, ის მოგვიანებით მივიდა, რაც იყო მისთვის ცნობილი ყველაფერი განაცხადა. ჩვენ შემთხვევაში, ჩემი დაცვაში ყოფის შემთხვევაში რაიმე ახალ გარემოებაზე დღეს საუბარი არ ყოფილა. არ ვიცი არაფერი. არ ვიცი, არა, უკაცრავად თუ შეიძლება გამართოს. ხამდე დაკითხვაზე იყო? ბოდიში კომენტარს ვერ გავაკეთებ, არა, უბრალოდ 51 სკოლის მოსწავლეა და მაგასთან დაკავშირებით. ახალ გარემოებებზე შეძლო საუბარი? არ, დანარჩენს ვერ აფსვენებ. სხვა დეტალები თუ გამო. არა, ხორავას ქუჩაზე არ ყოფილა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ განახლებული გამოძიების ფარგლებში 3 დღის განმავლობაში 13 მოწმე დაკითხა. დაკითხები უკვე სავარაუდოდ ხვალდილიდან განახლდება, რადგანაც უკვე რამდენიმე საათია, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროში ახალი მოწმეები არ გამოჩენილან. მე შეგახსენებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქმე მას შემდეგ გადაიბარა, რაც 31 მაისს გიორგი კვირიკაშვილმა გააკეთა განცხადება, რომ საქმე დაბრუნდებოდა სამინისტროში და მას პირად კონტროლზე აიყვანდა გიორგი გახარია. როგორც ცნობილია, უწყება გეგმავს 100-მდე მოწმის დაკითხვას. მადლობა, მარიამ სეთურიძე გვერდთვებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმდებარე ტერიტორიიდან. შეგახსენებთ, რომ მოამბის გადამღები ჯგუფები მუშაობენ მთავრობის ადმინისტრაციასთან, სადაც უკვე თითქმის 1 საათზე მეტია ზაზა სარალიძე ადვოკატთან და სახალხო დამცველთან ერთად საქართველოს პრემიერ-მინისტრსა და ვიცე-პრემიერ შინაგან საქმეთა მინისტრს ხდება ამ შეხვედრის დასრულებისთანავე. პირველ კომენტარებს ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ხორავას ქუჩაზე მომხდარ დანაშაულზე პარლამენტის სპეციალური საგამოძიებო კომისია კი ოფიციალურად 6 ივნისს 2 დღეში რიგარეშე სესიაზე შეიქმნება. კომისიას უმცირესობის წევრი ვიცე-სპიკერი სერგი კაპანაძე უხელმძღვანელებს. თავმჯდომარესთან ერთად უმცირესობა კომისიაში უმრავლესობით იქნება წარმოდგენილი, რაც 9 ადგილს ნიშნავს. უმრავლესობასთან ერთად კი კომისიაში იქნება ასევე პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატი სალომე ზურაბიშვილი. როგორია საპარლამენტო უმცირესობის გეგმა, როგორ წარიმართება მუშაობა საგამოძიებო კომისიაში? სალომე ქოქიაშვილი ელაპარაკა დეპუტატებს, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. სალომე, გისმენთ.
დიახ, დღეს უკვე ოფიციალურად წარადგინეს სერგი კაპანაძე ამ პოსტზე, სწორედ ის იქნება დეპუტატი, რომელსაც ამ საკმაოდ საპასუხისმგებლო კომისიის მუშაობის ხელმძღვანელობა მოუწევს. თავად თავმჯდომარე წარდგენილი კანონმდებელი არის დარწმუნებული, რომ იმ შემთხვევაში თუ კი გავითვალისწინებთ თავდადებული კომისიის უფლებამოსილებას, მის ფართო მანდატს, ეს კომისია იქნება ერთ-ერთი ინსტრუმენტი და ბერკეტი იმისა, რომ სამომავლოდ ნათელი მოეფინოს ხორაბას ქუჩაზე მომხდარ მკვლელობასა და შემდგომ უკვე მისი გამოძიების პროცესთან არსებულ და დაკავშირებულ შეკითხვებს. ვინ იმუშავება კიდევ ამ კომისიაში ჯერჯერობით ერთ-ერთი კონკრეტული გვარი ცნობილია სერგი კაპანაძის სახით, დანარჩენი დეპუტატების გვარებს ჩვენ ალბათ უკვე მოგვიანებით შევიტყვებთ, თუმცა დღეს საპარლამენტო უმრავლესობაში განგვიმარტეს, რომ უფრო მეტად თავად 17 წევრიანი კომისია იქნება დაკომპლექტებული სისხლის სამართლის სპეციალისტებითა და იურისტებით იმისათვის, რომ ის გაცილებით უფრო ეფექტური იყოს. მიგვაჩნია, რომ საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნა არის სერიოზული ინსტრუმენტი, რომელიც საზოგადოებრივი ზეწოლის გამოყენებით შეძლებს, რომ ნათელი მოხფინოს ამ საკმაოდ რთულ სიტუაციას, იმას, რაც მოხდა ხორავას ქუჩაზე და ასევე იმას, რაც მოხდა პროკურატურაში, თუ სხვა უწყებებში, რამაც გამოიწვია აი შედეგები, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან რთული სამუშაო. ჩვენ გამოვიყენებთ ყველა იმ ბერკეტს და ინსტრუმენტს, რომელიც გააჩნია ამ კომისიას კანონით, რაც არის გათვალისწინებული, მათ შორის უმაღლეს თანამდებობის პირების დაკითხვა, მათი მოწვევა კომისიაზე. რთული გამოსაცნობი არ არის, რომ ამ კომისიაში უნდა იყვნენ განსაკუთრებით იურისტები და სისხლის სამართლის სპეციალისტები, სასურველია, იმიტომ რომ ეს არის მკვლელობის საქმე და ეს არ არის პოლიტიკური საქმე. ეს არის ძალიან ფაქიზი, ძალიან საპასუხისმგებლო პროცესი. კომისიის თავმჯდომარე სერგი კაპანაძე ამ კომისიაში თავის 8 თანაგუნდელთან ერთად იმუშავებს, სულ ჯამში საპარლამენტო უმცირესობას, ანუ ევროპულ საქართველოს ეყოლება 9 წევრი, 17-დან დანარჩენი 8 წევრს და 8 კვოტას კი გაიღופენ საპარლამენტო უმრავლესობა პატრიოტთა ალიანსი და ერთი პატრიოტთა ალიანსი კვოტები გადანაწილდება ასე 6 წევრი სავარაუდოდ ეყოლება საპარლამენტო უმრავლესობას, ერთი კვოტა იქნება დამოუკიდებელი დეპუტატისთვის, სალომე ზურაბიშვილისთვის, ხოლო კიდევ ერთი პატრიოტთა ალიანსისთვის, თუმცა პატრიოტთა ალიანსთან როგორც ჩვენთვის ცნობილი არის მოლაპარაკებები და კონსულტაციები შეიძლება კიდევ გაიმართოს ამ თემაზე, რაც შეეხება კიდევ ერთ ძალას, რომელიც არის წარმოდგენილი პარლამენტში ნაციონალურ მოძრაობას, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, რომლებიც საკმაოდ აქტიურად ლობირებდნენ გასული კვირის განმავლობაში თავად ამ კომისიის შექმნის საკითხს. დღეს უკვე აცხადებენ, რომ ისინი ამ კომისიაში აღარ იმუშავებენ და შესაბამისად მათ მსგავსი გადაწყვეტილება აქვთ მიღებული, ანუ ისინი საგამოძიებო კომისიაში წარმოდგენილების საკუთარი სურვილისა და გადაწყვეტილების მიხედვით უკვე აღარ იქნებიან. საპარლამენტო უმცირესობას, ანუ ევროპულ საქართველოს ექნება უმრავლესობა დროებით საგამოძიებო კომისიაში. შესაბამისად, თავმჯდომარეც იქნება ევროპული საქართველოს საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელი. დანარჩენი 8 ადგილი გადანაწილდება ქართულ ოცნებაზე და პატრიოტთა ალიანსი, ასევე დამოუკიდებელ დეპუტატს ეკუთვნის კვოტა. როგორც ვიცი, ნაციონალური მოძრაობა მათ საჯაროდაც განაცხადეს ამის თაობაზე, ისინი არ აპირებენ მუშაობაში მონაწილეობას. ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ მათ არ აინტერესებთ საქმის შესწავლა. მათ აინტერესებთ მხოლოდ და მხოლოდ ამ ქმედების, უпроსტად ამ დანაშაულის გამოყენება საკუთარი პოლიტიკური მიზნებისათვის. შეთანხმება არის, რომ ამ კომისიის უმრავლესობა 9 წევრი არის საპარლამენტო უმცირესობა, ევროპული საქართველოს, ეს ჩვენი ინიციატივაა და ჩვენ ამას დავაკომპლექტებთ, რა თქმა უნდა, თუ ნაციონალური მოძრაობა ვიმეორებ კიდევ ერთხელ თავის გაუგებარ, დაუსაბუთებელ და აბსურდულ გადაწყვეტილებას შეცვლის და შემოვა ამ კომისიაში, მაშინ ბუნებრივია უკეთესობისკენ აზრის შეცვლის უფლება ყველას უნდა დაუტოვოთ, ისინი არიან ოპოზიცია და ისინი იქნებიან ნაწილი ამ უმრავლესობის ამ კომისიაში. ჩვენ ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნაზე დათანხმება ეს არის ხელისუფლების ხრიკი დროის გაწელებისა, რათა პროცესები გადაიყვანოს საკაბინეტო ფორმატში, ქაღალდების ფორმატში, მოხდება ამ კომისიის მუშაობის ბლოკირება და ეს კომისია ვერ დაადგენს ჭეშმარიტებას. თანაც ეს გაიწელება 3 თვის განმავლობაში, 3 თვის შემდეგ საპრეზიდენტო არჩევნები დაიწყება და ფაქტობრივად ხელისუფლებას უნდა, რომ ეს თემა მიეცეს მივიწყებას.
როგორც მეისმენთ, ნაციონალური მოძრაობა ჯერჯერობით პოზიციის შეცვლას არ აპირებს, შესაბამისად ისინი ამ კომისიაში არ იმუშავებენ, რაც შეეხება კომისიის დარჩენილ შემადგენლობას, იმ 18 წევრს, ამ 18 წევრის ვინაობა თავდაპირველად წარედგინება ბიუროს ხდომას, უკვე შემდგომ კი კომისიას სრული შემადგენლობით, მათ შორის თავმჯდომარის კანდიდატურის გათვალისწინებით რიგ გარეშე ხდომაზე უკვე პარლამენტი 4 შაბათს უყრის კენჭს, ამის შემდგომ იქნება უკვე კომისია ოფიციალურად შექმნილი და უფლებამოსილი იმისათვის, რომ საკმაოდ ფართო მანდატით ის საკუთარი უფლებამოსილების შესრულებას შეუდგეს. მადლობა სალომე ქოქიაშვილი გვერდებოდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში და დღეიდან მთავარი პროკურორის კანდიდატურაზეც იწყება კონსულტაციები. პარლამენტს უკვე გადაეგზავნა ირაკლი შოთაძის გადადგომის განცხადებაც. კომისიაში კანონიერი საზოგადოების ჩართულობას ითვალისწინებს, თუმცა გადამწყვეტი როლი მაინც იუსტიციის სამინისტროს აქვს. საპარლამენტო უმცირესობამ თავის კანდიდატად ჩალვა შავგურიძე დაასახელა, ასევე როგორც ცნობილია, არასამთავრობო სექტორის ნაწილი ანა დოლიძის კანდიდატურას განიხილავს. საკითხზე დღეს განცხადება იუსტიციის მინისტრმა გააკეთა. სავალდებულოა ერთთვიანი პროცედურა კონსულტაციებისთვის, შემდეგ მოხდება საპროკურორო საბჭოსთან შერჩეული 3 კანდიდატის გასაუბრება, როგორც ეს იყო წინა ჯერზე და მთავრობისა და პარლამენტის არჩევის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ დაახლოებით 2 თვის ვადაში მაქსიმუმ გვეყოლება საქართველოს მთავარი პროკურორი. კანდიდატს უნდა ქონდეს მინიმუმ 5 წლიანი გამოცდილება სისხლის სამართლის სფეროში მოსამართლედ პროკურორად ან ადვოკატად მუშაობისა და ასევე უნდა აკმაყოფილებდეს ზნეობრივ კრიტერიუმებს. რაც შეეხება ახლა კონკრეტულ კანდიდატს, მე რა თქმა უნდა ვერ გავუსწრებ. გადავდივართ მთავრობის ადმინისტრაციასთან, სადაც ზაზა სარალიძე აკეთებს განცხადებას. აბსოლუტურად იგივე პოზიციაზე ვრჩები, რომ სისტემა უნდა ჩამოყალიბდეს. 10 რიცხვამდე. ანუ ერთკვირიანი ვადაიღეთ ბატონო. 10 რიცხვამდე და აბსოლუტურად ყველაფერი უნდა იყოს დაკავებული, ვინც იყო მკვლელი, ვინც დანაშაული ჩაიდინა, რომელმა გამომძიებელმა რა დანაშაული ჩაიდინა, რომელმა პროკურორმა რა დანაშაული ჩაიდინა, ვინ ფარველობდა ამ პროკურორებს, ვინ ფარველობდა გენ პროკურორს, აბსოლუტურად ყველაფერი. კონკრეტულ ნაბიჯებს თუ ვერ შევხედავ ამ 10 დღის განმავლობაში, კონკრეტულ ნაბიჯებს, იგივე პოზიცია. მე არც სახში ვაპირებ წასვლას არაფერი, იგივე პოზიცია მაქვს ამ წუთშიც და იგივე პოზიცია მაქვს ამ ბოლომდე. აქციებს გამართავთ იმ შემთხვევაში თუ არ აქციები გაგრძელდება, რა თქმა უნდა, რას ქვია, გავმართ სახში. ანუ ამ 10 დღის ვადაში აქციები პარალელურად გაგრძელდება აბსოლუტურად. იქიდან საბოლოო სიტყვა ის მითხრა, მე გადავდგები თუ არ გადავდგები, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვსო, მაგრამ ამას კონკრეტული მოთხოვნები ჩვენ უკვე წაყენებული გვაქვს გადადგომასთან დაკავშირებით 10 რიცხვამდე თუ კონკრეტულ ნაბიჯებს არ დავინახავ, აბსოლუტურად მე უკვე კი არა, აქიდანვე მოუწოდებ თქვენ თვითონაც საზოგადოებაც მიხვდება, საქართველოს მიხვდება, ქართველიერიც მიხვდება, პოლიტიკოსებიც მიხვდებიან, რომ 10 რიცხვამდე არანაირი კონკრეტული ნაბიჯი ხელისუფლებამ არ გადადგა არა მარტო ამ საქმის გამოძიებაში, არამედ ნებისმიერი საქმის გამოძიებაში და ნებისმიერ კონკრეტულ საკითხში მთელ საქართველოს გადადგომასთან დაკავშირებით უცვლელი რჩება თუ მაგალითად ხოთ მის გადადგომაში იმ შემთხვევაში თუ ერთკვირიანი ვადაში არაფერი არ მოხდა, რას გეგმავთ თქვენ რომ გითხრათ? იგივე პოზიციაზე ვარ იგივე პოზიციაზე ვარ აბსოლუტურად ველოდები კონკრეტულ ერთმა დამის გიორგი გაბიჩი ამ რაგის უშუალოდ მკვლელის დაკავებას არა მარტო მკვლელი საქმის გამყაბლებლები აბსოლუტურად მირზა სუბელიანი, მიხეილ კალანდია, მირზა სუბელიანი ვისი დავალებით მოქმედება, უბრალოდ მირზა სუბელიანი ვის ავალდებულებდა მას ემოქმედა ვინ იყო, რომელი გამოძიებელი იყო, პატარა გამოძიებელი იყო, დიდი გამოძიებელი იყო, მინისტრი იყო თუ ვინც იყო, სულ ყველა აბსოლუტურად. გაიგეთ აბსოლუტურად ყველაფერი, ხო? ვინ გასცემს ზანება ფარდულის დანგრევის, ატო არ ქონა საზომიერთული. გიორგი გახარიას პოზიცია, ბანანაზაზე. რა პოზიცია? ყველაფერი უცვლელი რჩება აბსოლუტურად. სისტემა უნდა დაინგრეს თუ
თუ ესენი გონს არ მოვლიან აბსოლუტურად და არ გააკეთებენ ისე არ გადადგომს პარალელურად აქციები გაგრძელდება პრემიერმა განმარტა ახლა დავტოვებ თუ გინდა თანამდებობასა მაგრამ ჯერ რაღაც კონკრეტულ ნაბიჯებს ველოდებ ანუ ახალი თქოს გადადგომს ჯერჯერობით სისტემა უცვლელია მაინც კონკრეტულად დავასახელო პრემიერი ჩამოთვალო კონკრეტულად მე ვითხოვ სისტემის ჩამოშლას ვერაფერი ვერ მითხარ რა უნდა ეთქვა მითხარი როგორ თავიდან გამოძიების დაწყება არ არსებობს ერთ რამეზე შევთავაზ გამოძიების დაწყება არ არსებობს გამოძიება უნდა დაეწყო თავიდან კი არა უკნიდან მადლობა არა წავიდე ჩვენ ახლა ვნახეთ კადრში რომ ზაზა სარალიძემ გააკეთა განცხადება იმის თაობაზე რომ მან მიიღო გარკვეული პოზიცია როგორც პრემიერ-მინისტრისგან ასევე შინაგან საქმეთა მინისტრისგან და ის დაელოდება 10 რიცხვამდე მათ ასე ვთქვათ დაპირების შესრულებას ეს არის გამოძიების სრულყოფილად დასრულება თუ ვინ გააყალბა მტკიცებულებები კონკრეტულად სუბელიანზე საუბარი აიძულებდა თუ არა ის საგამოძიებო უწყებას რომ გარკვეული გადაწყვეტილებები მიეღოთ მის სასარგებლოდ მოკლედ დამნაშავეების დასჯა არის მთავარი მოთხოვნა ახლა ზაზა სარალიძე ამბობს რომ თუ კი ეს მოთხოვნები 10 რიცხვამდე არ დაკმაყოფილდება ის კვლავ უკვე ფართო მასშტაბით გააგრძელებს ბრძოლას სხვა მეთოდებით. თუმცა ის რომ დღევანდელი შეხვედრა დასრულდა გარკვეული პოზიციის ჩამოყალიბებით, ეს არ ნიშნავს იმას, რომ საპროტესტო აქციები წყდება. ის კვლავ აკეთებს ახლა მედიასთან კომენტარს. მოწმეები არ არსებობს, ნივთკიცებები არ არსებობს. მანქანა ჩიხში ეხლა ხო გამართა, მანქანა ჩიხში შევიდა, არ არის მოსაბრუნებელი, ესე უნდა დაიწყოს უკან ხუასია. ვინ გასაბრძანება რომ ეს საქმე გაყალბებული იყო, ვინ უწყობდა ხელს ამ საქმის გაყალბებაში, თუნდაც კონკრეტულად ეს პროკურორები ფხაკაძე და გუგუშვილი, რომელიც 6 თვეა შეურაცხყოფას მაყენებდნენ, თუნდაც გენერალური პროკურორი რო გამოდიოდა რაღაცებს, ასე რომ თქვა, იგონებდა, თუნდაც მალხაზ კაპანაძე ქალაქის პროკურორი რო გამოვიდა და ბრალდებულები 6 თვე უმილისუფლებას იყენებდნო, არადი ერთი ბრალდებული ჩვენება პირდაპირ გამოვიკვლიეთ, რადგან მოსამართლის ბრძანებით გაცემული ისა, რომ ვიდეო ჩანაწერი, ფარული ვიდეო ჩანაწერი გამოკითხვისო. ანუ ეს ამ სისტემას უნდა გაგცეთ 10 რიცხვამდე. რა თქმა უნდა, კონკრეტულ ნაბიჯებს ველოდები, კონკრეტულ ნაბიჯებს. აბსოლუტურად ყველა დაინტერესებული ამ კონკრეტულად რამე გამოსულებინოთ ერთი წამი პრემიერის პოზიცია როგორი იყო? არაფერი ხო გეუბნებთ, აქ ვერაფერი ვერ გამოიკვეთო, მოწმეები, ვიბარეთო მოწმეებსო, მიდის დაკითხვებიო, ასეო, ისეო, მაგრამ აი რა დაკითხვებზეა საუბარი, მოწმე, რომელმაც ნდობა არ გაგიჩნდათ ამ შეხვედრის შემდეგ რაღაც დოზა. არანაირი ნდობა, რა ნდობაზეა საუბარი, ხალხო, მოწმე, რომელმაც ჩვენება მიცა უკვე სასამართლო და სასამართლომ ჩათვალა ის ჩვენება სწორად. დღეს ეხლა სრულჩვენება, ანუ რო შეცვალოს, ეს ჩვენება პირდაპირ პასუხისგებაშია მისაცემი. რომელი იმაზე გამოძიებაზე საუბარი. როგორც მოისმინეთ, მან გარკვეული, ასე ვთქვათ, პოზიციები მოისმინა პრემიერ-მინისტრის მხრიდან, ასევე შინაგან საქმეთა მინისტრის მხრიდან. ის ელოდება 10 რიცხვამდე ამ დაპირებების შესრულებას, თუმცა ამბობს, რომ ეს ყველაფერი არ ნიშნავს იმას, რომ აქციები შეწყდება 10 რიცხვამდე. მისი ინფორმაციით, საპროტესტო ტალღა კვლავ პარალელურ რეჟიმში გაგრძელდება და ის სწორედ ასეთ ვითარებაში დაელოდება უკვე საბოლოო გადაწყვეტილებას მთავრობის დაპირების შესრულებას, რომ გამოვლიდნენ მისი თქმით რეალური დამნაშავეები და დღეს სწორედ ამ წუთებში ჩვენ მიერ დასმულ შეკითხვაზე საპასუხოდ ზაზა სარალიძემ აღნიშნა, რომ ნდობა ამ შეხვედრის შემდეგ არ გაღრმავებულა, მან აღნიშნა, რომ მიუხედავად აი ამ შეხვედრისა და გარკვეული შეთანხმებისა მას ნდობა არ გასჩენია, თუმცა ის ამბობს, რომ ამ ყველაფრის მიუხედავად ელოდება კონკრეტულ შედეგს და ხელისუფლებას აძლევს გონივრულ ვადას, ეს არის ვადა, რომელიც 10 რიცხვამდე უნდა გაგრძელდეს, 10 რიცხვში უკვე იწურება ამ ვადის დრო. მადლობა, ეს გურამ როგავა იყო, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციის მიმდებარე ტერიტორიიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ზაზა სარალიძესა და პრემიერ-მინისტრის შეხვედრა დასრულდა, პროტესტი გრძელდება. ზაზა სარალიძე აცხადებს, რომ იგი ელოდება ხელისუფლებისგან, მთავრობისგან კონკრეტულ ქმედით ნაბიჯებს მიმდინარე თვის 10 რიცხვამდე.
განვაგრძობთ გამოშვებას ვაკის პოლიციაში გამოკითხვაზე იმყოფებოდა მოძრაობა ნუ მომკლავ დამფუძნებელი შალვა კუჭაშვილი. მისი განმარტებით გამომძიებელს მან ტელეფონში არსებული მუქარის შემცველი აუდიო მასალა გადასცა, რომელიც ელისო კილაძის შვილისგან მიიღო. არასრულწლოვანი მისი უსაფრთხო გადაადგილების გარანტიებს ითხოვს და მოუწოდებს სახალხო დამცველს და ბავშვთა არასამთავრობო ორგანიზაციებს, ასევე სოფიო კილაძეს დაინტერესდნენ არასრულწლოვანზე განხორციელებული მუქარის ფაქტით. კუჭაშვილი გამოკითხვაზე გუშინაც იმყოფებოდა. შემოწმებს გამოძიება ჩემს მობილურ ტელეფონს და ჩანაწერები რაც არის ჩემ მობილურ ტელეფონში გადაიტანს დისკზე. მიუმართავ შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ უზრუნველყო ჩემი უსაფრთხო გადაადგილება, მიუმართავ სახალხო დამცველს და ბავშვთა ორგანიზაციებს რომ არასრულწლოვანზე ზეწოლის ფაქტს შესაბამისი განცხადებები გააკეთონ, ასევე სოფიო კილაძეს. გამოშვებას დღის სხვა თემებით განვაგრძობთ. როდემდე იქნება პარალიზებული დედაქალაქის მეტროპოლიტენი ხელფასების მომატების მოთხოვნით მემანქანეებმა გაფიცვა და შიმშილობა გამოაცხადეს. თბილისის ყველა მეტროსადგური დილიდან დაკეტილია. გაფიცულებს დღეს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ბექა ნაცვლიშვილი შეხვდა. მისი თქმით, მოლაპარაკების რესურსი ჯერ კიდევ არსებობს. მემანქანეებთან იყო ცოტა ხნის წინ კახა კოჟორიძეს პრეზიდენტის მრჩეველი. ანა ბროლაძე ტყვის როგორ ვითარდება მოვლენები გაფიცვაზე, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ, ანა გისმენთ. გაფიცვა გრძელდება, მეტროს თანამშრომლები არიან მოლოდინის რეჟიმში, უპასუხებს თუ არა კახიკალაძე მათ მოთხოვნებს, ვინაიდან მემანქანეები აცხადებენ, რომ ისინი კიდევ ერთხელ გამოთქვამენ მზადყოფნას დასხდნენ მოლაპარაკების მაგიდასთან და ჩაერთონ დიალოგის პროცესში. დღეს მათთან მისულმა პრეზიდენტის მრჩეველმა ადამიანის უფლებათა საკითხებში კახა კოჟორიძემ თქვა, რომ დიალოგს არ აქვს ალტერნატივა ამ პროცესში და აუცილებელია, რომ მხარეებმა კიდევ უფრო მეტად შეძლონ პოზიციების დაახლოება. კახა კოჟორიძე აცხადებს იმასაც, რომ ეს არ არის მხოლოდ ბოლო თვეების პროცესი, რომელიც მივიდა გარკვეულ ჩიხურ მდგომარეობამდე. 2014 წლიდან მოყოლებულები ითხოვენ მემანქანეები ხელფასების ზრდას და მათ აქვთ უფლება, რომ ისარგებლონ საკუთარი კონსტიტუციური უფლებით, გაიფიცონ ისევე როგორც პროტესტის ნიშნად იშიმშილონ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ პრეზიდენტის წარმომადგენლის კომენტარი, რომელიც მან უშუალოდ მემანქანეებთან შეხვედრისა და გასაუბრების შემდეგ გააკეთა. ეს ადამიანები მნიშვნელოვანეს საქმეს აკეთებენ, მე მგონი ამაზე საუბარი არ არის და სახელმწიფო პოლიტიკა რო სამართლიანი უნდა იყოს. ამაზე მე მგონი ორი აზრი არ არის. ასე არ უნდა დადგეს საკითხი, რომ უცებ ვიღაცამ გადაწყვიტა შანტაჟი. ეს არასწორი შეფასება იქნება, ეს არ იქნება სამართლიანი შეფასება ამ პროცესისთვის. მათ აღნიშნეს, რომ 2014 წლიდან დაიწყო ეს პროცესი, პერიოდულად ხდებოდა სხვადასხვა ტიპის შეთანხმებები. აუცილებლად მიმაჩნია, რომ მეორე მხრიდან განსაკუთრებით გადმოიდგას ისეთი ნაბიჯები, რომელიც აი ამ წავე სიტუაციას დიალოგისკენ და საბოლოო შეთანხმებისკენ წაიღოს. დღეს კახა კოჟორიძე აქციის მონაწილეებთან მოვიდა მას შემდეგ, რაც მემანქანეებმა მოუწოდეს არა მხოლოდ პრეზიდენტს, არამედ პარლამენტის თავმჯდომარესაც, პრემიერ-მინისტრსაც დაინტერესდნენ მათი მდგომარეობით ჩაერთონ ამ პროცესში, მათ მიმართეს სახალხო დამცველსაც, რომ ომბუდსმენის აპარატმა შეისწავლოს ეს საკითხი. დღეს სახალხო დამცველის წარმომადგენელი იმყოფებოდა აქციაზე, რომელმაც თქვა, რომ აპარატი სწავლობს და თვალყურს ადევნებს მეტროს თანამშრომლების პროტესტს ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს, რომელიც არის დათული თოდუას შეფასებით აბსოლუტურად კანონის ჩარჩოებში მოქცეული, ვინაიდან ამ ადამიანებს აქვთ კონსტიტუციური უფლება, რომ გაიფიცონ და ასე დაიცვან საკუთარი შრომითი უფლებები. დღეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელიც იმყოფებოდა მემანქანეებთან, რომელმაც შესთავაზა მათ დახმარება იმ შემთხვევაში, თუ თბილისის მერია რაიმე ტიპის სამართლებრივ დავას წამოიწყებს მემანქანეების წინააღმდეგ, ვინაიდან დღეს ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძემ თქვა, რომ რადგან სასამართლოს აქვს მიღებული გადაწყვეტილება, რომ მემანქანეებს შეჩერებული აქვს სამუშაო საათებში გაფიცვის უფლება, შესაძლოა, რომ გარკვეული პასუხისმგებლობა დაეკისროთ მემანქანეებს. სწორედ ეს იყო დღეს მთავარი შეკითხვა და ის საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც იურისტები აკეთებდნენ განმარტებას. ისინი ამბობენ, რომ სასამართლომ მიიღო არა კონსტიტუციური გადაწყვეტილება, როდესაც მემანქანეებს გაფიცვის უფლება შეუზღუდდა და სწორედ სასამართლოს ამ გადაწყვეტილებამ მიიყვანა პროცესი ჩიხურ მდგომარეობამდე. დღეს იურისტები განმარტავდნენ იმასაც, რომ მემანქანეები მიუხედავად იმისა, რომ ისინი არ იზიარებდნენ სასამართლოს გადაწყვეტილებას და სამართლებრივ არგუმენტებს, მათ მაინც იხელმძღვანელეს ამ გადაწყვეტილებით გაფიცვა წამოიწყეს არა სამუშაო საათებში, თუმცა როდესაც მოვიდა უკვე მათი მუშაობის დრო და პერიოდი, ჯანმრთელობის მდგომარეობამ, რადგან იყვნენ გადაღლილები, აღარ მისცათ საშუალება, დამსხდარიყვნენ მეტროს შემადგენლობაზე, მათ ვერ გაიარეს სამედიცინო შემოწმება და სწორედ ამის გამო ბუნებრივად მოხდა მეტროს პარალიზება და ისინი იძულებულები გახდნენ, რომ გაფიცულიყვნენ. მოკეთ ასეთი იყო სამართლებრივი შეფასება ამ ნაწილის. ნახოთ კომენტარები ამ თემასთან დაკავშირებით.
გაიფიცნა რა სამუშაო საათებში და დღეს უკვე ისინი ვერ გადიან სამუშაოდ, არა იმიტომ რომ თქვა გაფიცულებიან, არამედ იმიტომ რომ სამედიცინო პერსონალი არ აძლევთ მათ ამის საშუალებას. ანუ რეალურად სასამართლოს გადაწყვეტილების შედეგად მივიღეთ დროებით შრომის უნარობა, რაც თავისთავად ნიშნავს იმას, რომ მათი სამსახურში გასვლა და საქმიანობის შესრულება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა. რეალურად ერთის მხრივ ის, რომ არ შეიძლება ვინმე მაუგზავნოს მეტროს მემანქანეებს გაფიცვლებით სარგებლობა ეს ერთი და მეორე რა გადაწყვეტილებაც მიიღეს, სამართლებრივი გაგრძელება არის სწორედ ის, რასაც ჩვენ ვხედავთ. თუ კი ეს ადამიანები და ამ ადამიანთან მიმართებაში თვითმმართველობა გადაწყვეტს, რომ სამართლებრივ დავაში შევიდეს, ჩვენ ბუნებრივია მზად ვართ, რომ დაუდგეთ მათ გვერდში და ჩავართოთ ამ პროცესებში. ჩვენ თვლით, რომ ეს ჩდება აბსოლუტურად კანონის ფარგლებში და შეუძლებელია, რომ ეს შემთხვევა განხილული იქნას როგორც სასამართლო გადაწყვეტილების შეუსრულებლობა, ვინაიდან ამ გადაწყვეტილებაში აქცენტი იყო გაფიცვის მხოლოდ სამუშაო დროის განმავლობაში შეზღუდვაზე და რამდენადაც ჩვენ ვართ ინფორმირებული და ზოგადად საზოგადოებასაც აქვს ინფორმაცია მეტროს მემანქანეებმა დასვენების დროის განმავლობაში გამართეს გაფიცვა. რას აპირებს თბილისის მთავრობა დღეს მემანქანეებმა განაცხადეს, რომ ისინი მზად არიან კიდევ ერთხელ დასხნენ მოლაპარაკების მაგიდასთან, ელოდებიან თბილისის მთავრობის შემხედრ პოზიციას, თუმცა მერიაში დამატებითი კომენტარი აღარ გაკეთებულა. იმ შემთხვევაში თუ დღის ბოლომდე გარკვეული შეთანხმების მიღწევა მაინც მოხერხდება მხარეებს შორის, მემანქანეები ამბობენ, რომ მეტრო ხვალ მაინც ვერ გაიხსნება, იმიტომ რომ მათ ფიზიკური მდგომარეობა არ მისცემთ საშუალებას, რომ დასხნენ შემადგენლობაზე და მართონ ვაგონები. კიდევ ერთი დეტალი, როდესაც წინა საგაფიცვო პერიოდი წამოიწყეს მემანქანეებმა თავის დროზე თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელი მამკა კობახიძე აცხადებდა, რომ იმ შემთხვევაში თუ 100%-ით გაიფიცებოდნენ მემანქანეები, სატრანსპორტო კომპანიას ჰქონდა ალტერნატიული რესურსი იმისთვის, რომ მეტრო არ გაჩერებულიყო. ჩვენ დღეს არაერთხელ მივმართეთ სატრანსპორტო კომპანიას და მოვითხოვეთ, რომ ხელმძღვანელს გაეკეთებინა განმარტება, თუ აქვს მას ასეთი ტიპის რესურსი, რატომ არ იყენებს და რამდენიმდე შეიძლება გაგრძელდეს მეტროს პარალიზება. ჩვენ ამასთან დაკავშირებით კომენტარის მოპოვება ვერ შევძელით. მემანქანეები ამბობენ, რომ ძალიან წუხან შექმნილი დისკომფორტი გამო, თუმცა არ აპირებენ მუშაობის განახლებას, ვიდრე თბილისის მთავრობა არ გაითვალისწინებს მათ მოთხოვნებს და არ გაზრდის ხელფასებს. ბადლობა ანა ბროლაძე გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. მეტროს მემანქანეთა გაფიცვის პერიოდში თბილისში მუნიციპალური ავტობუსები მომატებულ მგზავრთა ნაკადს უფასოდ მოემსახურება. ამის შესახებ თბილისის მერმა დღეს დილით გამართულ საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა. კახა კალაძე მეტროს მემანქანეებს მოუწოდებს დაემორჩილონ სასამართლოს გადაწყვეტილებას და დაუყოვნებლივ დაუბრუნდნენ სამუშაო ადგილებს. გაფიცვას კალაძე მოქალაქეების მიმართ განხორციელებულ შანტაჟად აფასებს. არ დაუშვებ, რომ თბილისის მოსახლეობა დაზარალდეს შანტაჟისა და გაურკვეველი სრულიად დაუსაბუთებელი ულტიმატუმების გამო. ის, რომ დღეს მეტროსადგურები არ მუშაობს და არ ემსახურება მგზავრთა გადაყვანას, შეიძლება შეფასდეს როგორც შანტაჟი საკუთარი თანამოქალაქეების მიმართ. ვფიქრობ, მოსახლეობას აქვს უფლება იცოდეს რა ხდებოდა მოლაპარაკებების პროცესში. საკუთარი შრომითი უფლებების ეგრეთ წოდებული დამცველები მიგვითითებდნენ, რომ გვიყენებდნენ პირობას, რომ მათი ხელფასების 45%-იანის და მომხდარიყო მეტროთი მგზავრობის საფასური ზრდის ხარჯზე. ჩვენთვის ეს კატეგორიულად მიუღებელია. მემანქანეთა მოთხოვნა მათი სახელფასო სარგოს 45%-იანი ზრდასთან დაკავშირებით ნიშნავს მეტროს საფასურის ავტომატურ ზრდას. მემანქანეთა ხელფასები, რომელიც დარიცხვით შეადგენს 1400-დან 1800 ლარს, გაცილებით მაღალია ვიდრე პედაგოგების, სასწრაფო დახმარების ექიმების, პატრულის თანამშრომლების, მეხანძრე მაშველების ხელფასები და თავად მეტროს სხვა თანამშრომლების. მემანქანეთა გაფიცვა ეწინააღმდეგება სასამართლოს გადაწყვეტილებას. თბილისის საკრებულოს უმრავლესობის წევრები მეტროპოლიტენის მემანქანეების გაფიცვასთან დაკავშირებით მერიის პოზიციას სრულად იზიარებენ. ურბანული დაგეგმარებისა და საქალაქო მეურნეობის კომისიის თავმჯდომარე განმარტავს, რომ ბოლო წლების განმავლობაში მემანქანეების შრომის ანაზღაურება სისტემატურად იზრდებოდა და დღეს 1400-დან 1800 ლარს შეადგენს. რევაზ სოხაძე აცხადებს, რომ ხელფასების მატების რესურსი მით უმეტეს 45% დღეს არ არსებობს. მეტროს მემანქანეების გაფიცვის ფაქტს ეხმაურება დედაქალაქის საკრებულოს ოპოზიციაც. დედაქალაქის მერმა მთავრობამ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა, მათ ერთი თვის წინ იცოდნენ ამ პრობლემის შესახებ და მაშინ ჩვენ ნახეთ თუ როგორ ჯიღებს ურტყამდა მაგიდაზე კახკალას და ამბობდა რომ თურმე მის გარეშე მეტრო არ გაჩერდებოდა, თუმცა ჩვენ ნახეთ რომ თბილისელებს შეექმნათ დღეს კონკრეტული პრობლემა. ჩვენ კონკრეტულად გვაქვს დაანგარიშებული და ვეუბნებით მერიას რომ
იმ ბიუჯეტში, რომელიც მერიას აქვს, უნდა გამოსანახია 30 მილიონი ლარი და სერიოზული მუშაობის შემთხვევაში რამდენიმე დღე ჭირდება იმას, რომ 30 მილიონი ლარი გამოინახოს და არა მარტო მეტროს თანამშრომლების და მემანქანების პრობლემა გადაწყდეს, არამედ ისაც ჩვენ ვამბობთ, ყველა მიმართულებით გარკვეული ზრდა ხელფასების მოხდეს. ჩვენ მოუწოდებთ მეტროს მემანქანეებს, რომ შეწყვიტონ ეს აქცია და დაუბრუნდნენ კანონის ჩარჩოებს. მათი მხრიდან ამდაგვარი შანტაჟის ენით საუბარი არის მიუღებელი და მათ კარგად უნდა გაითვალისწინონ და გაიაზრონ, რომ ისინი სერიოზულ პრობლემას უქმნიან ჩვენს დედაქალაქს და მის მაცხოვრებლებს. იურიდიული კომიტეტი პირველი მოსმენით ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციის კანონპროექტზე მსჯელობს აკაკი ზოიძის განცხადებით პრინციპების დონეზე, რომ ქვეყანაში უნდა მოხდეს ყველა სახის ნარკოტიკის მოხმარების დეკრიმინალიზება, უმრავლესობაში შეთანხმება მიღწეულია. თუმცა ამ დრომდე აზრთა სხვადასხვაობა აკრძალული ნივთიერებების დოზებზე. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ აქედან გამომდინარე სისხლის სამართლის კოდექსის 273 მუხლში შეიძლება ჩაიდოს გარდამავალი დებულება. გამსაღებელსა და მოხმარებელს შორის სწორედ ოდენობა იქნება განსაზღვრული ფაქტორი, რომ ის კაცრსაჯელს დაიმსახურებს თუ სწორედ ამ კომისიების, ასე თქვა, ზრუნვისაგანი გახდება და მხოლოდ თქვა სამოქალაქო შეზღუდვების და ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას დაექვემდებარა მათ შორის უფლებების შეზღუდვების და ამიტომაც ოდენობებზე გაგრძელდება ჯერ მუშაობა, ჩვენ ვერ შევთანხმდით საბოლოოდ, ეს არის ძალიან პრინციპული თემა. დღეიდან უკვე გადავდივართ საბოლოო განხილვის ეტაპზე, ვიწყებთ ამ რეფორმის და საკანონმდებლო ცვლილებების განხილვას და შევთანხმდით, რომ ცვლილებების მთავარი მიზანი იქნება პრევენციის გაძლიერება, იქნება ნარკოდამოკიდებულ პირთათვის კურნალობის, რეაბილიტაციის და ზიანის შემცირების სერვისების შეუფერხებლად მიწოდება. პარლამენტის რეგლამენტში ცვლილებები განხორციელდება, შესაბამისი პროექტი ბიუროს დღევანდელ სხდომაზე შევიდა. დოკუმენტი 225 გვერდიანია. ინიციატივის მიხედვით ერთის მხრივ იზრდება პარლამენტის სადამხედველო ფუნქცია, მეორეს მხრივ იხვეწება საკანონმდებლო საქმიანობა. ცვლილებებით პრემიერ-მინისტრი ვალდებული იქნება წელიწადში ივნისის თვეში წარსდეს პარლამენტის წინაშე და წლის მანძილზე საკანონმდებლო ორგანოს წარუდგინოს ანგარიში. ამასთანავე ჩდება ვალდებულება მინისტრების მიმართ, იმოქმედებს მინისტრის საათი. მისი გათვალისწინებით ყველა მინისტრი ვალდებული იქნება პარლამენტის წინაშე წელიწადში არანაკლებ ერთხელ წარსდგეს. ასევე იზრდება პლენარული სხდომების დღეების რაოდენობა. 4 შაბათის ნაცვლად დეპუტატების სამუშაო კვირა 3 შაბათს დაიწყება. ცვლილებებს პარლამენტი ივნისში განიხილავს, საბოლოოდ კი პროექტის დამტკიცება საშემოდგომო სესიაზე იგეგმება. დამტკიცების შემდეგ პროექტი სრულად ახალი პრეზიდენტის ინაგურაციის შემდეგ ამოქმედდება. ინიციირება მოხდა დღეს ოფიციალურად, შესაბამისად ნამდვილად შეუძლებელია, რომ ამ ხელას დოკუმენტს 15 წუთში ან 9 საათში გაეცნო. ჩვენი პრინციპული დამოკიდებულება არის, რომ მაქსიმალურად ქმედუნარიანი გახდეს ის ნორმები, რომელიც შეეხება საპარლამენტო ზედამხედველობას და კონტროლს. გარკვეული ნორმები მთავრობასთან მიმართებაში ახლაც წერია რეგლამენტში, რომლის შესრულება არ ხდება. მთავარი ამოცანა არის ის, რომ პარლამენტის მუშაობა იყოს გამართული ბევრად უფრო ხარისხიანი და ყველა მიმართულებით უფრო მძლავრი. წესები, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ პარლამენტს და იმედია პარლამენტი მხარს დაუჭერს, მე ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო ქმედიც, მუშას, საქმიანს და ხარისხიანს გახდის პარლამენტის საზედამხედველო ფუნქციას, ისევე როგორც ნებისმიერ სხვა ფუნქციას. საქართველოში სტატუს შეჩერებული სტუდენტების რაოდენობა გაიზარდა. სულ ასეთი 50,000-მდე ახალგაზრდა. პრობლემის ერთ-ერთ ძირითად მიზეზად სწავლის საფასურის გადაუხდელობა სახელდება. შეიძლება თუ არა ვითარება ახლო მომავალში. განათლების სამინისტრო ახალ სქემაზე, რომელიც სტუდენტურ ცესხებს გულისხმობს, მსოფლიო ბანკთან ერთად მუშაობს. თავის მხრივ გამოსავალს პრობლემიდან თავად უმაღლესი სასწავლებლებიც ეძებენ. თანხის გადაუხდელობა იყო ძირითადი მიზეზი, კი არა მთავარი მიზეზიც კი. სტატუს შეჩერებული სტუდენტი, ასეთია დღეს მიხეილ დარბაიძის სტატუსი. 3 წლის წინ ახალციხის უნივერსიტეტის მეორე კურსის სტუდენტმა სტატუსის შეწყვეტის გადაწყვეტილება იმის გამო მიიღო, რომ სწავლის საფასურის გადახდა ვეღარ შეძლო. გადავწყვიტე 3 წლის შემდეგ კიდევ მეცადა ბედი და ჩაებარებინა უკვე ჩემთვის სასურველ უნივერსიტეტში, ჩემთვის სასურველ ფაკულტეტზე. ამ ეტაპზე ხა მომზადების პერიოდში ვარ და აბიტურიენტი ვარ, ანუ მომზადები გამოცდებისთვის. მიხეილ დარბაიძის მსგავსად სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტატუსი კიდევ 300-ზე მეტ სტუდენტს აქვს შეჩერებული. მიზეზი სხვადასხვაა, თუმცა როგორც ადმინისტრაციაში ამბობენ, ძირითადი ფაქტორი ფინანსური პრობლემებია.
მე დარწმუნებული ვარ, რომ მხოლოდ მძიმე სოციალური ვითარების გამო უმრავლესობა სტუდენტების ვერ ახერხებს გადახდა. სხვა мотиваცია ძალიან მცირედია, ერთეული შემთხვევებია. ქუთაისის უნივერსიტეტში კი სტატუსი 4400-ზე მეტ სტუდენტს აქვს შეჩერებული, რაც სტუდენტთა საერთო რაოდენობის 37%-ია. ეს საქართველოში მოქმედ სასწავლებლებს შორის ერთ-ერთი მაღალი მაჩვენებელია. გარკვეული კატეგორიის სტუდენტებს, როგორიც არის მაგალითად საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ომში დაღუპულთა შვილები, მრავალშვილიანი ოჯახები, სოციალურად დაუცველები, ტოლვილები, ასეთი კატეგორიის სტუდენტებისათვის შესაბამის მისივებზე დაყრდნობით, ვეხმარებით რა ფულს არ ვაძლევთ, მაგრამ სამაგიეროდ შეღავაც უწევთ სწავლისქირის გადახდაში. საქართველოს მასშტაბით ამ ეტაპზე სტატუსი 48625 სტუდენტს აქვს შეჩერებული, რაც შარშანდელზე 5000-ით მეტია. განათლების მინისტრის მოადგილე განმარტავს სტუდენტების ხელშესაწყობად სამინისტრო რამდენიმე მიმართულებით მუშაობს. ერთ-ერთია უნივერსიტეტებისთვის საბაზო დაფინანსების მიცემა, საიდანაც თავად სასწავლებელი გაუწევს სტუდენტებს ფინანსურ დახმარებას. ასევე მიმდინარეობს მუშაობა სტუდენტური სესხის შექმნაზე. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ აქცენტი კეთდება ისეთ მოდელზე, როდესაც ახალგაზრდა და სესხის დაფარვა სწავლის დასრულებისა და დასაქმების შემდეგ დაიწყებს. ერთ თვეში ჩვენ გვექნება საბოლოო ანგარიში, რაც ნიშნავს, რომ უკვე მომავალი აკადემიური წლიდან ჩვენ შევეცდებით, რომ უკვე კონკრეტული მოდულები ამ რეფორმის დავიწყოთ განხორციელება. რა მიზეზით იჩერებენ სტატუს სტუდენტები, ზუსტი მონაცემი არ არსებობს, რადგან მათი 65% განაცხადში ამას არ უთითებს. 33 კი ამ გადაწყვეტილების მიზეზად ფინანსურ პრობლემებს ასახელებს. სტატუსის შეჩერება სტუდენტს 5 წლის განმავლობაში შეუძლია. ამ ვადის გასვლის შემდეგ ის სასწავლებლიდან ირიცხება. უმაღლეს დაწესებულებაში დაბრუნება კი ეროვნული გამოცდების საშუალებით შეუძლია. ქართველი სუმოისტი ლევან გორგაძე იგივე ტოჩინოშინის საქართველოში დაბრუნდა. ბაშოს დასრულების შემდეგ ტოჩინოშინს ოძეკის წოდება მიენიჭა. ლევანი მესამე ევროპელია, რომელმაც სუმოს ეს პრესტიჟული წოდება მიიღო. ამაზე მაღლა მხოლოდ ერთი საფეხურია, იოკოძუნა, რაც დიდ ჩემპიონს ნიშნავს. ქართველი სუმოისტი აცხადებს, რომ ის ამ წოდების მოსაპოვებლად ყველაფერს გააკეთებს. ტოჩინოშინი საქართველოში 11 ივნისამდე დარჩება, რის შემდეგაც კვლავ იაპონიაში გაემგზავრება და უმნიშვნელოვანესი ბაშოსთვის დაიწყებს მზადებას. ერთი წელი გახდა ზუსტად, რაც საქართველოში არა ყოფილი ვარ და ეს ჩამოსვლა არის განსაკუთრებული, არ ვიცი. უბედურესი ადამიანი ვარ, ამდენი ხალხი დამხვდა დღეს. მაძლიერებით და მაძლიერებ ყოველთვის. დღეს პირველად ჩვენი ოზეკი ჩამოვიდა საქართველოში და რა ვიცი, ღმერთის წყალობით ალბათ შემდეგ შეჯიბრებზეც იოკოზუნებაზე ვიფიქრებთ. ეს აღსანიშნავი დღე არის და მოულოცავ მთელ საქართველოს. მალხაზ მაჩალიკაშვილისა და ზაზა სარალიძის შემდეგ მთავრობის ადმინისტრაციაში სულ რამდენიმე წუთის წინ ხორავას ქუჩაზე მოკლული მეორე არასრულწლოვნის დადუნაშვილის ოჯახის წევრები მივიდნენ. გაკეთდა თუ არა განცხადება შეხვედრის დაწყებამდე გურამ როგავას ხვდავთ პირდაპირ ეთერში მთავრობის ადმინისტრაციიდან. გურამ, გისმენთ. შეხვედრის დაწყებამდე კომენტარი არ გაუკეთებია თავად შვილმოკლულ მამას. დავით დადუნაძე ამ წუთებში ხვდება პრემიერ-მინისტრს ადვოკატთან ერთად, თუმცა ამ შეხვედრის დაწყებისას, როგორც გითხარით, მედიასთან მათ არ უსაუბრიათ და შესაბამისად ჩვენ დეტალების შესახებ ინფორმაცია არ გაგვაჩნია. მანამდე კი გაიმართა შეხვედრები როგორც მალხაზ მაჩალიკაშვილთან, ასევე ზაზა სარალიძესთან და ჩვენმა მაყურებელმა ნახა მათი კომენტარები. ისინი ამბობენ, რომ 10 რიცხვამდე აძლევენ ვადას მთავრობას, რომ გამოიძიოს ეს ფაქტები სრულყოფილად და დაისაჯონ და გამოვლიდნენ მკვლელები, დამნაშავეები, კონკრეტულად მაღალჩინოსნები, როგორც პროკურატურაში, ასევე სხვა სამართალდამცავ უწყებებში, სადაც როგორც თავად ოჯახის წევრები ამბობენ, ჰქონდა ადგილი შერჩევით სამართალს. და რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, თავად ზაზა სარალიძემ აღნიშნა, რომ ის გააგრძელებს საპროტესტო აქციას, მიუხედავად იმისა, რომ მიიღო დაპირება. ეს არ ნიშნავს საპროტესტო ტალღის შეჩერებას და პარალელურ რეჟიმში პროტესტი გაგრძელდება, თუმცა რა ფორმით ამას უკვე საორგანიზაციო ჯგუფი მოგვიანებით განმარტავს და გაავრცელებს განცხადებას. ჩვენ ველოდებით ახლა სწორედ დადუნაშვილების ოჯახის წევრების განცხადებებს, როგორი იქნება მათი პოზიცია.
მადლობა გურამ რო გავაგორთვებოდა მთავრობის ადმინისტრაციიდან პირდაპირ ეთერში პირველი არხის საინფორმაციო სამსახური განაგრძობს საგანგებო რეჟიმში მუშაობას. ჩვენ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით მოვლენათა განვითარების შესაბამისად. მანამდე კი ყველა სიახლეს ფალყური ადევნეთ 1 TVG-ზე. ახალი ამბების სურდა თარგმანს ესმა იაკუბაშვილი უძღვებოდა მოამბე 18 საათზე ამით დასრულებულია. გმადლობთ რომ გიყურებთ. ბებია ჩემი ესე დიდება და ამას ამბობდა რაღაც ისეთი გამომეტყველებით რომ მე მეგონა რომ უკვე სკლეროზი აქვს და უკვე არ იყო ესე ჯანმრთელად და მე ძალიან გვიან გავიგეთ რომ ბაბუა იყო პირველი რესპუბლიკის ეროვნული ჰიმნის სიტყვების და მუსიკის ავტორი. ჩვენ ძველ ბუფეტში ქვემოთ დიდების ნოტები, ერთი ეგზემპლარი